ყველაფრის შედარებას ვერ ვახერხებთ. ფასების შედარებით უფრო იეფი არ შედარებით იმასთან, წინა იმასთან შედარებით. ოდერავით რა გითხრა, ბებზადებით როგორც შეგვიძლია რა, რაცა ცდებით. კარგი გვაქვს ჯერჯერობით, ნახოთ ხრა თორას მოგვიტანთ. ჯერჯერობით კარგია. ხო, კარგად კი ხვდებით, მაგრამ ცოტა ფასი არის მაღალი, ეგ არის. სხვა ყველანაირად რა გვიშავს. თო იცით როგორია მომატებული ფასები ყველაფერი და რა ვიცი, ასე თუ ისე რაღაცნაირად მაინც უნდა შევხვდეთ. გვაქვს თუ არ გვაქვს, უნდა შევხვდეთ. ფასებზე ნუ ამბობ, ძალიან ძვირია და ძალიან ბევრი. 1 კილო შოკოლადი იყო 30, ახლა გახდა 40. რა მოხდა 2 დღეში 10 დოლარი გაძვირეს. ყველაფერი ძვირია მაღაზიაში, ბაზარში არ ავშავს. 1 კილო ახლა ვიყიდოთ 9 კილო. იულა უნდა ზახვიდე, ვის უნდა იჩულო. ეგ არის, რა სიტყვანე კანონი არ არის. ჩვეულებრივად როგორც ყველა ახალწელს გვიხარია ბედნიერი ახალწელი გაუთენდეს ყველას. მე თვითონა განწყობა ძალიან ცუდი მაქვს. დიაბეტი მაქვს, წნევები მაქვს. როგორი განწყობილება მექნება წარმოიდგინე. საშუალოდ ხვდებით, რა ვერ უნდა შევხვდე. ვერაფრის შეძინაც ვერ მოახერხეთ, იმიტომ რომ პენსიო ხელფასო ოჯახი ვართ და არც ახალწლის შეხვედრას არ ვაპირებ. ფულობის დროს როგორ იქნება? პენსიონერი ადამიანი არსად არ მუშაობთ, დიდი ოჯახი, როგორ გვექნება აბა? ლელა ისე ვაკეთებთ, რომ ვეცდებით, რომ კარგად ჩავატაროთ. რა ვიცი, ძალიან ჩვეულებრივი, არაფერი ახლის იმედით. ძალიან მაღალი ფასებია, დოლარი დაბლა იწევს და ფასები ზემოთ ადის ისევ. ამის ფონზე განწყობები? ისევ ისე, როგორც წინა წელს. ახალი წელი ვითომ ახალი იმედი, მაგრამ არაფერი ჩვეულებრივია. ფასები ახლა ძალიან დიდია, მაგრამ განწყობა კარგი გვაქვს, რა ვიცი, ახლა ველოდებით სიახლეებს და ახალი წელი ყოველთვის მაინც კარგ განწყობას ქმნის, რაც გინდა იყოს, კარგი განწყობაა ყოველთვის. ყველაფერი კარგად იქნება. თავარია მშვიდობა იყოს საქართველოში და საერთოდ ყველგან. წინა საახალწლო განწყობა კარგი გვაქვს, დადებითი. ველოდებით დიდი სურვილებით, დიდი იმედებით ახალ წელს. რა ვიცი, თუ ფასები ზრდაც იქნება, ხელფასების მოხარული ვიქნებით. დაიაფირო იყოს ყველაფერი, უკეთესი იქნება, მაგრამ ვცდილობ, ზოგი მისია მიღებულია ახლა ქართველებში. ზოგი ისე, ზოგი ასე, ზოგი ბანკის ვალებით და ხვდებით ესე. თქვა უნდა უმაღლესია. რაც შეიძლება წინა საახალწლოდ შეძლებს და ვერაც. უმაღლესში რას გულისხმობ, მაღალი ფასები? მაღალი ფასები, რა თქმა უნდა, დაბალი რამე არის. განწყობები? როგორც შესაბამისად, როგორც პროდუქტის ფასია და ისეთი განწყობა. ძალიან ცუდია. რას გულისხმობ? იმიტომ რომ სახსრები არ არის. ფინანსურად სულას უჭირს, როგორც ჩვენ გვიჭირს რა, სამსახურები არ არის, მაგრამ კაი განწყობა გვაქვს. პედაგოგად მუშაობ და ნორმალურად შევეცდებით მაქსიმალურად აღებული თანხა გამოვიყენოთ, რაც გჭირდება.